Ավանդաձե թատրիսա და კინოს უნივერსიტეტის მესამე კურსის სტუდენტი. რაც ვრჩებდი დამწყებ მსახიობებს თქვენ რა არის ის მთავარი ნიშანთვისება რაც მსახიობს უნდა გააჩნდეს იმისთვის რომ მომავალში რაიმე შექმნას და რაღაცას მიაღწიოს. დახარჯები და დაემთხო. შეიძლება კი ძალიან კარგი ხმა გაქვს, ძალიან კარგი მეტყველება, ძალიან კარგი რაღაცაში და კარგი სამყარო, არტისტი აპონები და შეიძლება ისე წავიდეს მის ცხოვრება რომ არ გამოვიდეს არტისტი. ძალიან მნიშვნელოვანი. შეიძლება ლამაზი ყოველთვის ყოველგან დასარე და კრასავს და დედანა საცხოვრობა შეიძლება თქვა. შინაგანი ხიბლი. ისე ბევრი რაღაც უნდა დაემთხვეს ერთმანეთს. აი ეს ხიბლიანი შეიძლება ძალიან მიჭერი კაცი წავიდე. ან ძალიან გიჟი უნდა იყო პროსტო რომ არ შეგეძლია სხვა დაერა და გავარდეს ასაცა ენა უნდა იყოს და ინგლისურ წაყვე და ეს პაუერ და აი თამაშო რაღაცა და ეს გიჟი მოსულაო და ეგოთა დავეკო თეატრს მოიყვანოთ მარტო აკეთხიან შეიძლება ამ შემთხვევაში რაღაცა ისე რომ აი ეს ჩოლებრი ინტელიგენტურად თან